ჩემი რისკაცი არ არის რომ პოლიტიკას თავი დაანებო საქართველოსი პოლიტიკას ჩამოშორდეს. არა გამორჩული, მაგრამ გარკვეული პაუზა იყოს ახლა. რაღაცნაირად ძალიან მოიკრიბოს, ყველაფერი გაიაზროს, მაგრამ ხვალ თუ არა და ზეგ მე მგონი გაუცება დაბრუნდება ქართულ პოლიტიკაში. არ ამგონია დიდი ხნის მოწყდეს ქართულ პოლიტიკას. ის ცდილობს რომ დისტანცირება მოახდინოს ყველა იმ ბოროტებისგან, რაც ხდებოდა მისი მართველობის პერიოდში და მხოლოდ კარგთან მოიპოვოს ასოციაცია. Და სხვათა შორის კარგი PR ტექნოლოგია გამოდის ხოლმე. როცა საჭიროა ტირის, როცა საჭიროა იცინის, ეხერხება. დააკეთა აქცენტი მეგის ქარდავაზე და რამოდენიმე პოლიციელზე, თითქოს მთელი ეს სისტემური დანაშაული რაც ხდებოდა, მათი შექმნილი იყო. დღევანდელი ნაცნობდროვა აქცენტს დისტანცირებას რამოდენიმე პირისგან, ახალაებისგან და რამოდენიმე პირისგან. მაგრამ ამავდროულად მისაც აქცენტს დისტანცირებას ამ ადამიანებისგან.